ახლა გიყვე TBC-ის სტარტაპერის რუბრიკის დრო დგება საქმე ინდელი სათელში და ამ რუბრიკაში შინაურ ცხოველებს და მათ ონლაინ მაღაზიაზე უნდა მოგიყვეთ დოგო მომხმარებელს ძაღლის სპეციალურ ყელსაბამებს სთავაზობს და მის მეპატრონეს ეხმარება ცხოველის დაკარგვის შემთხვევაში ძალიან სწრაფად დაუკავშირდეთ და ეს პრობლემა მოაგვაროთ. როდი შეიქმნა დოგო და რა პროდუქტს სთავაზობს ის მომხმარებელს ამას უკვე ლევანის სტუმართან ერთად უფრო მეც და დეტალურად მოგვიყვება ლევან დილამშვიდობის. დილამშვიდობის მე სამომი ჩვენს მაყურებელს. ერთი წლის წინ შექმნილი დოგო ქართული ბრენდი და ონლაინ მაღაზია. ეს არის ბილი ყელსაბამები ზაღლისთვის. მასზე დატანილია ფირფიტა, რომელზეც ზაღლის სახელი და ასევე თქვენი მობილურის ნომერი იქნება ამოტვიფრული. რამდენად პერსპექტიულია ზოგადად შინაური ცხოველების აქსესუარების ბაზარი და რა გეგმები აქვს დოგოს მისი დამფუძნებელი მაცასო კალანდაძე გვეტყვის დილომშვიდობის მაცასო. მადლობა რომ გვეწვიეთ სტუმრად. მოდი მოგუყვევი დოგოზე და აი ამ ყელსაბამზე, რომელიც აქ რამდენიმე ზომის არის განთავსებული. კი ბატონო. დოგო ეს არის ქართული ბრენდი და ონლაინ მაღაზია, რომელიც ცუგებისთვის ამზადებს. აი ასეთ ხარისხიან ყელსაბამს და ეს უბრალოდ ყელსაბამი არ გეკონოთ. ეს არის საყელო, რომელზეც კამერაში ვანახოთ მოხდება. საყელო, რომელზეც დატანილია ფირფიტა, სადაც ხდება ცუგა სახელის გრავირება და მეპატრონის ტელეფონის ნომრის დაწერა. რაც ასე ვთქვათ, თავის დაზღვევა არის დაკარგვის შემთხვევაში. დაკარგვის შემთხვევაში. რამდენი ხშირად ხდება ხოლმე და რამდენად დაეხმარება ეს მეპატრონეებს? რამდენი ხარ? ში ყოველ თითქმის ყოველ დღე იდება სოციალურ ქსელებში ძაღლის დაკარგვასთან დაკავშირებით განცხადებები სამწუხაროდ და ეხმარება, იმიტომ რომ რამდენიმე ძაღლი აი ამის საშუალებით იპოვეს. ანუ უკვე დაიკარგა და მე თვითონ დავკარგე ძაღლი, სანამ ამის გაკეთებას დავიწყებდი, საბედნიეროდ მეორე დღეს მე ვიპოვე, მაგრამ ჩემ თავზე გამოვცადე ის მდგომარეობა. მალევე დავიწყე ფიქრი კონცეფციაზე. და გადავწყვიტეთ შეგვექმნა ბრენდი, რომელიც ვიზუალურად და ხარისხობრივადაც თუნდაც ევროპულ ბაზარზე თამამად დაიკავებდა. იყო თუ არა საერთოდ აქამდე მსგავსებების ონლაინ მაღაზია და ზოგადად აი ცხოველების აქსესუარების ბაზარსაც რომ შევეხოთ, როგორ ხდება შეძნა? მე არ მყავს შინაური ცხოველი ჯერჯერობით, მაგრამ აი შენი გამოცდილებიდან გვითხარი, ამდენად რთული ან მარტივი არის აქსესუარის შერჩევა შინაური ცხოველისთვის? ეს ბაზარი დღესდღეობით საკმაოდ ათვისებულია და მოთხოვნაც დიდი არის. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დოგოს აქვს თავისი ნიშა, რომელიც გამოარჩევს სხვებისგან, სხვა კომპანიებისგან. და დოგო ვფიქრობ, რომ არ არის მხოლოდ აქსესუარი, ეს არის სოციალური პროექტიც, ანუ ადამიანებისთვის არის სიმშვიდე. და ცუკებ დაკარგული ცუკებისთვის გადარჩენის შანსი. რატომ მხოლოდ Facebook-ი? ეხლა როგორც ვიცი, მხოლოდ Facebook-ზე არის შესაძლებელი რომ შეიძინონ მოხმარებელმა და მომავალში როგორ მოხდება ეს ამბავი, თუ შეიძლება. ფიქრობ, რომ ამ ეტაპისთვის Facebook-ი გაყიდვებისთვის საკმარისად ამომწურავი არის, მაგრამ ვფიქრობთ ვებგვერდის გაკეთებასაც, საიმიჯო ვებგვერდის გაკეთებასაც, თუნდაც უცხოეთის ბაზრისთვის, რომელიც იქნება მომხმარებლისთვის ძალიან კომფორტული იქნება ძაღლის ყელსაბამის გატანა ექსპორტზე, როგორ მოხდება? ხო, აი როგორ აპირებ ამ ვებგვერდის შექმნას, თუ საკუთარი სახსრებით დაიწყე, როგორც ვიცი, ეს ბიზნესი და მომუშავოთ რამე გრანდზე. საკუთარი სახსრებით დავიწყე და ზოგადად მივხვდი, რომ როცა ძალიან გინდა რაღაცის გაკეთება, როცა გიყვარს ის, რასაც აკეთებ, გამოგდის. ანუ შეიძლება ცირე ბიუჯეტითაც შექმნა ბრენდი, ან შექმნა მნიშვნელოვანი რაღაც. ადრე თუ გქონია მსგავსი ტიპის გამოცდილება საკუთარი საქმის გაკეთების თუნდაც და აი რამდენად გასწრებობა არის, ანუ მე მქონდა იდეა, იდეიდან შევქმენით ბრენდი და შემდეგ იმისთვის, რომ სწორად მიმეწოდებინა უკვე მომხმარებლისთვის ჩემი პროდუქტი, პარალელურად გავიარე სოციმედია მენეჯმენტის კურსი. რაც უკვე მომეხმარა იმისთვის, რომ გამეკეთებინა თუნდაც Facebook გვერდი და ძალიან ბევრი სტარტაპერი გვიყურებს ახლა და საინტერესო იქნება მათთვის შენი განსხვავებული გამოცდილების მოსმენა. რა გამოწვევებს შეხვდი, რამდენად განსხვავებული აღმოჩნდა საკუთარი საქმის დაწყება და იმაზე ზრუნვა, რაც არის მხოლოდ შენი? სასიამოვნო არის საკუთარი საქმე, როცა გაქვს და ვფიქრობ, რაც უფრო მეტი ადამიანი დაიწყებს რაღაცების მოფიქრებას და ეკნება თავისი საქმე, მით უფრო კარგი იქნება ყველასთვის, ქვეყნისთვის, ჩვენთვის. და
კი ბატონო. საინტერესოა მომხარებლის ნაწილზეც ვისაუბროთ. დაახლოებით 1 წელია უკვე რაც ნოემბერში გახდა, 1 წელი. კი. როგორია გამოხმაურება? რამდენად მოწონთ და რამდენად შეეჩვია დოგოს მომხარებელი? მე ახსოვს აი პირველად რომ დატესტო მინდოდა საყალობის სავარჩი ეიპოდრომი, იმიტომ რომ იქ ვიპოვიდი სხვადასხვა ჯიშის ცუგებს. და იქვე გაჩნდა ინტერესი ძაღლების პატრონების მხრიდან. მე კითხე საჩევიძე, სადნა ხო, საიდან გამოვიწერა. და აი დღემდე მართლა რაღაც ეს ტიპ კომუნასავით არის დოგო, რომელშიც ასე სხვადასხვა ადამიანები ერთიანდებიან ცხოვრების სიყვარულით და ძალიან ისეთი მეგობრული და კარგი დამოკიდებულება აქვს. კი, ქვია სახელი დოგო, მაგრამ საინტერესოა, ხო, მაინც უნდა კითხო სხვა ცხოველების აქსესუარები თუ დაემატება, თუ აპირებ ამ კუთხით განვითარებას. ძალიან მინდა, მეკითხები ხშირად, ძაღლებისთვის აკეთებ, მაგრამ ფისუები, ანუ ფისუებიც გადიან სახლიდან და ინკარგებიან. ფისუებისთვის, ანუ ეს პატარა ზომასაც ყიდულობენ, მაგრამ თლათ ფისუებისთვის არ არის გათვლილი და ალბათ რომ ძაღლებისთვის არის. ფიქრობ, კი, ფიქრობ, რომ ფისუებისთვის ცალკე ხაზი გავაკეთ. რამდენი ადამიანი მუშაობს და როგორია ზოგადად დოგოს შიდა სამზარეულო? ორნი ვარ ცულ, მე და ჩემი მუსიკოსი ქმარი. ის მუსიკით ბიზნესი ყოფილა. ოჯახური ბიზნესი, ის მუსიკით აბედნიერებს ხალხს და მე ცხოველებს. კი ბატონო. სამომავლო გეგმებზეც ვისაუბროთ, როგორ აპირებ 2-3 წელიწადში თუნდაც განავითარო რის დამატებას ფიქრობ და ზოგადად აპირებ თუ არა რომ მხოლოდ ამაზე იყო ახლა კონცენტრირებული. სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, ანუ პირველ ეტაპზე, ანუ ფიქრობ და ძალიან მინდა რომ ფისუებისთვის გავაკეთო ყელსაბამები. ასევე ძალიან მინდა GPS-იც, ანუ ყელსაბამი GPS ფუნქციით მოსინჯო და ფიქრობთ მაგაზეც. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებთ, წარმატებები დოგოს, საინტერესო პროდუქტია და იმედი მაქვს რომ 2-3 წელიწადში ბევრად უფრო განვითარებული, უფრო გაზრდილი მოხარებლების რაოდენობა გეყოლებათ. დიდი მადლობა. დოგოს დამფუძნებელი მაცაცო კალანდაძე იყო ჩვენთან სტუმრად.